ریچارد اوکریس پروفسیونالی متوجه تماشوب سکویلش شویدی کرد خنده خند رواده دواده بیساز کنده کهراتما تیسپری توالی دا اوری توزی ساقوارلی اینسترومنتی رویال کنگرتولت رویال پیچ پیتر پیلادیم چویلی اول دورت ریسکاوز تاوی سیچوت خلیس مگرام عرز دروس ریسکاوز بانکوشی იღბლიანი დარიგებისას თმა ყალყზე უდგება მაგრამ ამას ვერავინ აღჩნევს ჯო მუშაობს მშენებლობაზე უბრალო მუშად უკმაყოფილოა თავისი სამსახურით ამიტომ არ უყვარს როდესაც პოკერში წაგურები უჭირავს ჯო პოპულარულია პოკერის წრეებში და კახეთში ბობი ბავშვობიდან დადიოდა ჭადრაკზე და კრივზე მაგრამ გადაწყვიტა გახოლოდა იმას, რაშიც უფრო წარმატებული იყო. პოკერში მეტოქეების აზრებს თვალებით კითხულობს. გადაწყვეტილებას კი მუშტით იღებს. ნატალი, მომხიბლელი გარეგნობის განმადების აგენტი. წარმატებულია თავის საქმეში, რადგან მუდმივად იქცევს კაცების ყურადღებას. უყვარს სხვადასხვა ვარცხნილობები. განსაკუთრებით კი კარე. თუ ბანკო მოუვიდა. დაწვება ყველასთან. Ну, თუ ბანკო არ მოუვიდა. ჯეკი. ოკერის უხუცესი მოთამაშე. ფლოპს იახტას და ბლეფის ხელოვნებას. მეთევზე, რომელიც ოკერშიც თევზების გამოჭერას ცდილობს. მაგრამ ოქროს თევზი ჯერ ვერ გამოიჭირა. Las Vegas Betcom. Itamashe, sheni tsesebit.